და ეგ არის, let's go. სალამი ყველას, ვინც უყურებს ამ ვიდეოს. მოკლედ ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღიდან მინდა იდეა გამიშთა, ცოტა რამოდენიმე ვიდეო გადავიღო მოკლედ პეპტაიდებზე. პეპტიდები საერთოდ ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი დანიშნულება აქვს, რა ვიცი, იმდენად ბევრია უბრალოდ, რომ ვფიქრობ, რომ არ გამომივა ძალიან ბევრი ვიდეო, მაგრამ რაც პრაქტიკაზე და ექსპერიენსი ფაქტიოდ მაქვს, რაც პირადად მაქვს გამოყენებული და რასაც ფაქტიოდ ეხლა ვიყენებ ამ მომენტში, რასაც ეტაპობრივად ვიყენებ. ვფიქრობ, რომ ჩემთვის ალბათ საინტერესო რომელი პეპტაიდებიც არის, მათზე გადავიღებ ვიდეოს. ალბათ ყველაზე ისეთ ვარიანტში, ყველაზე რაც ქვია უფრო ტრავის მხრივ, ჩემი განმოსახედით ფაქტიურად. ტრავების მხრივ თქვა და რაღაცა თქვა აქტიენტი პროცესების მხრივ, რაც შეეხება თქვა მყესებს და სახსებს. ალბათ ვილაპარაკებ მაგაზე. მაგ სიტუაციაში იქნება ნომერი 1, რა თქმა უნდა, BPC 157 ეს პეპტაიდი და უბრალოდ ნიუანსები როგორ არის, ანუ ბევრ ხალხს ზოგადად როგორც მივა საუბარი თქვა რაღაც ფარმაკოლოგიაზე, ასევე პეპტაიდებზე გარკვეულად რაღაც საპლემენტებზე აქვს ცოტა უბრალოდ გადაჭარბებითი რაღაცა გარკვეული მოლოდინები რა. იგივე სიტუაცია როგორც ავიღოთ თქვა რამე სტერიკები. ხალხს გონია რომ რა ვიცი რაღაცა თქვა ელემენტარული ციკლით, თქვა 2 თვით ან 3 თვით მოხდება რაღაცა სასწაული, გადაიქცევიან მარველის პერსონაჟებად და ასე შემდეგ. იგივე სიტუაცია არის პეპტაიდებზე ფაქტიურად. ჯერ უმეტესი ინფორმაცია რაც არის ფაქტიურად Google-ში ან თქვა სამე ცოტა დოზირებები საინტერესოა და არის მინიმალურები. იმ კუთხით რომ პრაქტიკაზე ფაქტიურად არაჩვენებს რამე განსაკუთრებულ შედეგს. BPC-ს თუ შევეხებით კონკრეტულად, რაც ინფორმაცია შეიძლება რომ მოვიძიოთ, დოზირება არის მიახლოებით 200-500 მიკროგრამი, საშუალოდ მიახლოებით 1-2 ჯერ. მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს ისევ და ისევ ვიტყოდი რომ ადამიანის ფაქტიურად body weight-ს წონას და კიდე დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ უფრო ვიტყოდი ხანგრძლივობას. იმიტომ რომ რაც წერია ისევ და ისევ ინფორმაცია უხეშად, რაცაც მე ვთქვა სადე პირველად სადე ალბათ პეპტაიდები მიახლოებით 1.7-8 წლის წინ ესე უხეშად და რადგან მაგ საუბარი მაშინ მაგ მომენტისთვის ვფიქრობ რომ ნორმალური ხარისხით და ცუდი ის აქვს პეპტაიდებს რომ ფაქტიურად კლასიკური რო ვიყოთ თქვა GH-ი ნაკლებად ძლებს ანუ ფუჭდება უფრო ადვილად პეპტიკები ეგ აქვს დიდი მინუსი და აქვს იმ ნიუანსს რომ თუ ეხლა BPC-ზე ვილაპარაკებ დღეს მქონდია ძალიან ბევრი საუბარი რაღაც გარკვეულ ფორმებზე უცხოელებთან ასე შემდეგ რავი ბევრი ამობს რომ ძალიან სასწაულად მუშაობს TB500-თან ერთად TB500 ფაქტიოდ იმით არ მომწონს რომ არის რაღაც გარკვეული ერთი კვლევა საინტერესო სადაც აჩვენებს რომ აქვს კანცეროგენული მოქმედება. ეხლა წამოვიდა რაღაცა ის ვარიანტში მეორე კუთხით რაღაცა მეორე ტალღა პეპტაიდის BPC-ის ისა TB500-ის და აქტიურად გამოიყენებენ ამერიკაში. ამობენ რომ რაღაცა სწაულ ეფექტი თუ გინდა რომ მოახდინო თქვა რაღაცა თქვა რეგენერაციულ ვარიანტში უნდა უეჭველი დამიქსო BPC TB500 და კიდე არის ეს კუპერულის რო არის პეპტაიდი GHK და ლურჯი ფერის რო არის სტორის იმედო ამასწინათ ეხლა ეგ მიქსი აკეთებს რაღაც სასწაულ რეგენერაციულ პროცესს. შეიძლება ეგ მიქსი ერთად მე დატესტილი არ მაქვს, მაგრამ დატესტილი მაქვს ძალიან აქტიურად და ძალიან დიდი დოზები, მეგადოზები მაქვს დატესტილი BPC 157-ის. მეგადოზები პირველი ექსპერიმენტი მქონდა მაშინ როცა გავიწყდე ბიცეპსი თუ ორ წლები მარცხენა ხელზე აქ და მქონდა როგორი ექსპერიენსი. ძვირი სიამოვნება არის საკმაოდ კიდე ყველაზე მთავარად უნდა აღინიშნოს. BPC-ს ვიკეთებდი საშუალოდ მიახლოებით 500-600 მიკროგრამს დღეში მიახლოებით 3 ჯერ. თან პლუსი ის აქვს, რასაც მეტწილად რაღაც ინფორმაცია და არის რაღაც გარკვეული გაიდლაინები, რომ თუ ვიკეთებ ლოკალურად იმ ადგილას, სადაც თქვა გაქვს რაღაც ტრავმა, უფრო მეტი შანსი არის, რომ რეგენერაციული პროცესები იქ უკეთესად არის გაჩქარებული მაგ პროცესში. ეგ არის ერთი ნიუანსი. მე ვიტყოდი როგორ ვარიანტს BPC-ზე თუ მივა საუბარი, ალბათ 10 მინიმუმი ალბათ ვიტყოდი 8-10 მიკროგრამი ყოველივე 1 კილოგრამზე. ნუ ხეშად თუ ადამიანი ვთქვა არის 100 კილოგრამი 1 მილიგრამი დღეში, ანუ 1000 მიკროგრამი. უნდა ფაქტიურად მიიღოს. დანარჩენი ისეთი სიტუაციაა, რომ ჯობია დატყდეს დოზირება 3 ჯერ, შესაძლებელია თუ აქტიური რაღაც ისეთი ფაზა არის, სადაც თქვა ტრავმა არის ახალი სვეჟი შეიძლება რომ გაკეთდეს რაღაც უფრო მეგადოზინგი მიახლოებით როგორც თქვი რა ანუ მაგ დოზირებას ვიღებთ თქვა უხეშად 10 მიკროგრამს თუ ავიღებთ თქვა ჩემწონაზე მიახლოებით 100 კილო და ეხა მიდის საუბარი მიახლოებით 1000 მიკროგრამზე გატყდეს ორად თუ აქტიური პროცესია დაჟე შეიძლება მიახლოებით 15 მიკროგრამის ყოველივე 1 კილოგრამზე ანუ უხეშად მიახლოებით მილიგრამ ნახევარი არის პროტოკოლები სადაც თქვა აქტიურად თორსა ხალხი იღებენ ტრავმას დაჟე იღებენ მიახლოებით 20 მიკროგრამს ყოველივე 1 კილოგრამზე ან მიახლოებით 2 მილიგრამს. ეგ რომ ხვდებოდეთ, უბრალოდ ძალიან ძვირი სიამოვნება არის. ეგ არის ერთი ნიუანსი და აღნიშნო როგორ ვარიანტს.
მაგას თუ ვიკეთებთ, ალბათ მინიმუმი ციკლი უნდა იყოს მიახლოებით 6 კვირიდან უფრო ზევით, ალბათ 8 კვირა. ჩემ თავზე მასე შემიძლია თქვა, რომ აი ეს როგორც წერია 2 კვირიანი და 3 კვირიანი რაღაცა გარკვეული ესეთი ციკლები პეპტაიდების ვერ იგზნობა, ვერა რაღაცა სწავლი ნახალად არ ხდება. კაი რამ არის, დადებითი კიდე რა აქვს. წლების წინ მაშინ ხო და ზუსტად გამწვევების პროცესი მქონდა, გასტრიტის კუჭი მაწუხებდა მაშინ მაგრად. და ამას კიდე ისა აქვს რეგენერაციული კუჭზე მოქმედებს დადებითად ეს პეპტიდები, კიდე გააქვს ბონუსი. ორი ერთში ფაქტიურად რა. პირველი დიდი პლუსი ის არის, რომ სპორტში როგორც მithქვია ძალიან ბევრჯერ ლიმიტირებული ყოველთვის იქნება ალბათ ტრავმები, რაღაც გარკვეული გინდა არ გინდა, ტრავმა ისეთი რაღაცაა, რომ შეიძლება ვაფშე გაგიფუჭოს სპორტული კარიერა რა და. ჩემი გამოსახედით ახლა სპორტსმენს თუ უნდა ვთქვათ, რომ რეალურად რამე სერიოზულ წარმატებას მიაღწიოს სპორტში, უნდა გაუფრთხილდეს მაგნიუმს და ციკლებად, გინდას ადამიანს თუ არ აწუხებს თქვათ არაფერი, იქნებოდა ნახადათ კაირო წელიწადში გინდაც 2-ჯერ, შეიძლება 3-ჯერ უხეშად მიახლოებით 6 კვირა, გინდაც 4 კვირა მაინც ციკლებად BPC გაკეთდეს. მეორე დადებითი პლუსიც აქვს, კუჭისთვის არის კიდე სასარგებლო ეს. ეფექტები იგრძნობა, როგორც თქვი, იმ ხანგრძლივობით, რაც ახლა ვახსენე და იმ დოზირებებით, რაც ახლა ვახსენე. ანუ უხეშად ავიღოთ სიტუაცია, რომ თქვათ მოხდა რაღაცა, თქვათ მიკრონადრივი, რაღაც მიკროგახევა მოხდა კუნთის და ციკლი გვაქვს უხეშად აღებული BPC-ს, რომ უნდა 2 თვე ვიკეთოთ. თავიდან მიახლოებით შეიძლება რომ გაკეთდეს 1-2 კვირის განმავლობაში აქტიურად, როგორც თქვი, მიახლოებით 15-20 მიკროგრამი ყოველივე კილოგრამზე, ანუ უხეშად შემწონაზე მიახლოებით მილიგრამ ნახევარი 2 მილიგრამიც და მე უკვე შესაბამისად რაღაც დოზირება დაიწიოს, თქვათ იყოს რაღაცა მიახლოებით 2 კვირა უხეშად თქვათ 15 მიკროგრამი და მე უკვე ხანძრი პერსპექტივაზე უკვე თქვათ უხეშად მიახლოებით 400-500 მიკროგრამი დილით და საღამოს. ეგ იქნება ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი. ეს არის სამწუხაროდ. ეხლა უბრალოდ რა ციფრებიც მე აღნიშნე, უბრალოდ ძვირი სიამონება არის ძალიან, მაგრამ რაბოჩი არის მაშინ ეფექტური. ეგ იგივე სიტუაცია არის, როგორც ადრე მახსოვს ერთი მეგობარი მყავდა, წლების წინ მიახლოებით 15 წლის წინ იწედა პროტეინს და პროტეინს სვავდა ხოლმე ვარჯიშის შემდეგ მიახლოებით 10 კი ნახევარ სკუპს და მეთქი ეს რა შვებით ხო რა არის თქო რა და ეს იმიტომ რომ დიდი ხანი გამოვიზოგო, დიდი ხანი მეყოფოსო რა და ამიტომ საერთოდ პეპტაიდები ძალიან საინტერესო სფეროა, უზომოდ საინტერესო სფერო არის, უზომოდ გამოყენდება მაგრად ანტი-ეიჯის სფეროში. აქვს ბევრი დადებითი ბენეფიტები, უბრალოდ დოზირებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გამოყენების ფაქტიურად ხანგრძლივობას. ეგ არის პირველი რაღაც გარკვეული ლაითი, რაღაც გარკვეული გაიდი BPC 157-ზე. კი, ვაღიარებ, რომ საინტერესო პეპტაიდია, გამოვიყენებ ხშირად, ეხლაც ამ მომენტშიც გამოვიყენებ, მაგრამ ეხლა ამ მომენტში მაქვს რაღაც გარკვეული თერაპევტული დოზირება, ვიკეთებდი აქტიურად მიახლოებით 500 მიკროგრამს ვიკეთებდი 2-ჯერ. სადღაც უკვე თვე, ვფიქრობ, რომ კიდე ერთი თვე ნახევარი მინდა გავაგრძელო მიახლოებით 500 მიკროგრამი მარტო საღამოს. ანუ ფაქტობრივად ეხლა მიზეზი ის არის, იმიტომ რომ ვიკეთებ 2-ჯერ, რომ მავიწყდება. ანუ ეხლა ამ წუთას რაღაცა ძალიან ისეთი ტრავმა მაწუხებს სტაბილურად სულ მარცხენა მუხლი და ბოლო ხანებში მარჯვენა მხარი ფაქტიურად. მაგრამ უკვე ისეთი სიტუაციაა, რომ სპორტი და ეს სიტუაცია აქტიურ სპორტზე გადადის მეორე პლანზე, სამუშაოდან გამომდინარე, რომ სამუშაოს უკვე იმდენი ენერგია აღარ მრჩება, რომ ნორმალურად ვივარჯიშო, ვიკეთებ ეხლა უბრალოდ პროფილაქტიკის მიზნით. BPC-ს პატარა გაიდი, ახლა მომავალში კიდე სხვა რაღაცა გარკვეული რაღაცა ისეთ საინტერესო პეპტაიდებზე ვილაპარაკებ და ვილაპარაკებ ჩემ ექსპერიენსს. ყველას დროებით, ადიოს.